Uzbasis nakhshir mompovebel magaroshi momkhtari afetkebis shedegat daguputa raodeneba 47-damde gaizarda. Kidev 46 adamianis bedi gaurkvevelia. Amjamat saavatloposhi 70 dashavebuli imqopeba. 6 madganis mdgomareoba mdzimea. Iseni tviprinavit Moskovshi gadaiqvanes. Rusetis sagangebo situatsiebis ministris Sergei Shoigus ganzkhadebit afetkebis shemdeg magarodan tsotskhali adamianebis amoqvanis imedi sul upro mtsire. 39 ცხედარი ნათესავებმა უკვე ამოიცნეს დაღუპულების დაკრძალვა დღეიდან დაიწყება. Რუსეთის უდიდეს ნახშირის საბადოზე 8 მაის 4 საათის ინტერვალით ორი აფეთქება მოხდა. შემთხვევის ადგილზე კი სამაშველო სამუშაოები ამდრომდე მიმდინარეობს. Სამართალდამცველები აფეთქების მიზეზის ორ სავარაუდო ვერსიას ასახელებენ. ესენია ელექტრომოწყობილობის გაუმართაობა და ნახშირის მოპოვების დროს ტექნოლოგიის დარღვევა. ავარიის სუსტი მიზეზის დასადგენად გამოძიება რამდენიმე ტექნიკური ექსპერტიზის ჩატარებას გეგმავს. Პირველი აფეთქების დროს კუზბასის მაღაროში 350-ზე მეტი ადამიანი იმყოფებოდა. მათმა უმრავლესობამ ამოსვლა მოახერხა. Მეორე აფეთქება მაღაროში მაშველების ჩასვლის შემდეგ მოხდა.